აការას ამ თორბო ორგანიზაცია სამართლიანი არქივების წნობის ტექნიკური ადმინისტრაციის ფალსაზრიცით კალინცფაგლებში ჩატარდა არქივების დღე, თუმცა გამომვიდა რამდენიმე საეჭო ფაქტი, მათ შორის არის საეჭო შეკრებები საარქივო უბნებთან და ასევე საბარაუდოთ ამურჩელოთა مسجدვის ფაქტები, რომ მომაც რამაც შესაძლოა გავлена იკონიოს ზოგერტ მუნიციპალიტეტში ხმების რაოდენობაზე, მე სამართლიანი არქივების შეფასების ერთ ნაწილს დაგიკითხავთ, კენჭისყრის პროცესის დროს გასაკუთრებით საგულის იყო მარკირების მქონე პირთა მიერ ხმის მიცემის კენჭისყრაში განმეორებით მონაწილეობისა და მარკირების შემოწმების პროცედურების დარგwebის ფაქტები. ასევე დაფიქსირდა ამომრჩეველთა ცეპთან და გადასატან საარჩენო ყუთთან დაკავშირებული არაერთი დარღვევა, სამწუხაროდ დღის გამalობაში ადგილი ხქონდა დამკვირებლებისა და ჟურნალისტების მიმართ შოუ რაწყופისა და მათზე ზეწოლის შემთხვევებს. რაც შეეხება ხმის დათვლისა და შედეგების შეჯამების პროცეს, ორგანიზაცია ამხრივ ნიშნული ხარვეზები, ორგანიზაციას არ გამოვლენია ნიშნული ხარვეზები, თუმცა დაფიქსირდა ბიულეტენების არასწორად ან სავარაუდო მიზანმიმართულად გაბათილების შემთხვევები აღნიშნავს ისფედი. გარდა ამისა, კიდევ ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია აქვეყნებს თავის შეფასებას საერთაშორისო გამჭirrველობა საქართველოს რომელსაც ყავდა დაახლოებით 250-მდე დამკვირებელი და მათ დააფიქსირეს 150-მდე წვრილი და შედარებით სერიოზული დარღვევა ავინაიდან ბევრ საარჩევო ოქში კანდიდატების მიერ მიღებულ ხმებს შორის მცირე სხვაობა დაფიქსირდა ძინა საარჩევო პერიოდსა და არჩევნების დღეს გამოვლენილ დარღვევებსა და პრობლემურ ტენდენციებს მნიშვნელოვნად განენა შეიძლება მოეხდინა ამომრჩევლის ნების თავისუფალ გამოვლენასა და არჩენების საბოლოო შედეგებზე. ამის გამო შესაძლოა საზოგადოებოში საფუძვლიანი კითხვები არ შებობდეს არჩენების სამართლიანობასთან დაკავშირებით. არ ერთ მარასამთო ბურგოიზაციამ აღნიშნა, რომ ძალიან რთული იყო ჟურნალისტებისათვის და ოპერატორებისათვის მუშაობა არჩენების დღეს, რადგან ისინი მუშაობდნენ პრუ კარემოში ამასთან დაკავშირებით განცხადება საკვეყნებს კოალიცია მედია ადვოკატირებისთვის კოალიცია მიიჩნევს რომ 2021 წლის 30 ოქტომბერს ანგლობრიტ ფიტმარტველობის არჩევნების მეორე ტურის გაშვებისას ჟურნალისტებს და ოპერატორებს რიგ შემთხვევებში არ კონდდა შესაძლებობა თავისუფლად შეესრულებინათ პროფესიული მოვალეობა ისინი თითქმის ყველა საარჩევნო აქცი მუშავდნენ სიტყვიერი და ფიზიკური თავდასხმების თავდასხმის მაღალი რისკის შემცველ агреსიულ გარემოში სამართალდამცველები კი ვერ უზრუნველყვნენ მათი ფიზიკური უსაფრთხოების დაცას და ხელშემშლილი გარემოების ეფექტი აღმოფხრას აღნიშნავს კოალიცია